ნუში არის ჯანსაღი ცხიმების, ცილების, ვიტამინებისა და მინერალების შესანიშნავი წყარო. ის განსაკუთრებით მდიდარია ე ვიტამინით და მაგნიუმით. მის შემადგენლობაში შედის ის აუცილებელი მინერალები, რომლებიც ხელს უწყობს ჯანსაღი ძვლების შენარჩუნებას. ამ საკითხზე სპეციალისტებმა კვლევა ჩაატარეს. დაკვირვებით დადგინდა, რომ მაღალი ქოლესტერინის მქონე პირებს, რომლებიც ნუშს ყოველდღიურად იღებდნენ, ქოლესტერინის დონე შეუმცირდათ. სპეციალისტების განმარტებით ის მდიდარია მონოუჯერი და პოლიუჯერი ცხიმებით. ეს ცხიმები კარგია გულისთვის, რადგან მათ შეუძლიათ შეამცირონ ცუდი ქოლესტერინი და გაზარდონ კარგი ქოლესტერინი. ნუში არის ბოჭკოს, ცილების, ჯანსაღი ცხიმების, ე ვიტამინის, მაგნიუმის, ფოსფორის და კალიუმის მდიდარი წყარო. ნუშის სასარგებლო თვისებებზე სულ 16 კვლევა ჩატარდა. დაკვირვებაში 800-ზე მეტი ადამიანი მონაწილეობდა. სპეციალისტების განმარტებით რეკომენდებულია დღეში 60 გრამამდე ნუშის მიღება. მათი მოსაზრებით ის მნიშვნელოვან ნივთიერებებს შეიცავს და მისი ყოველდღიური მიღება კარგია.